sarcu. Cabado Nino Zaharishvilis minda tkhovo sitkva am gamoferis ert-ert aktivul monatsiles khatvars da organizatoris. Ყველა სხვა მოგესალმებით, როგორც ჩანს გება ტრადიცია, რომ ხდება გამოფენის გახსნა და დახობა ორივე საზეიმო ვითარებაში ამას განამტკიცებენ ჩვენი შესანიშნავი ახალგაზრდა მომღერლები და ის საზოგადოება, რომელიც დღეს არ შეკრებილი. Ბატონმა როსტონმა უკვე საკმარისად ათილი საუბრა ამ გამოფენის კონცეფციაზე და მე კი ესე ვთქვათ ერთი თვალით დანახულს მოგახსენებ. Ești era o întoarță, s-a întoarță, s-a întoarță, s-a întoarță, s-a întoarță. Vă rog, mă abțeană, dar când ce am cine e, literatul muzeum și tațul în ața lui Obibie, ți-ar mă dreme, lider. Sul a halit foarte celeva și a credut cartul grafic, e clasic, o să -t. Cabat în Tamara Abakelia, s-a ajuns și a lăsat din mici cu lina țar mobi, s-a mai sat arătat, s-a mobilit, dar și iată mi-o deba, s-a spus că am o țelep și magram. Asta e de mizuri, mi-i sina hate, mi-i mgoni, arci se snobili, hoda, ahla durat, am ucidă, mi-i sina ucidă, te-a vise bureba. Ari moase, vi vaja asta, azbec sau ca mesc, vaja, hat, oameni, ce s-a niștavat, țar mugicina. Da, batoni, duda, gabașului, romis, plasticuri, are ciuleguri, monahaze, graficuri, trimare, ce suleguri, maestri, ce suleguri, na țar mugicina, care țar mugicina. Echa merat o vimeore, bam, hat, rog, dimitro, samțu haru, Trebuie să ახალგაზრდეს არც აქვს შესაძლებლობა ეს ხატრები კარგად ნახონ. Მუზეუმი დაკეტილია ზოგიერთი ნამუშე რემონტისა თუ რეკონსტრუქციისა თუ სხვა მიზეზთა გამო და ფაქტიურად თაობა მიდის ისე რომ არც აბაკელიას ისმენიათ რამე, არც დუდა გაბაშვილისა და როცა ბიბლიოთეკაში დუდა გაბაშვილის ალბომი წარუდგინეს ზოგიერთ ცნობას, მათ გაუკვირდათ კიდევაც რომ თურმე ესეთი კარგი მხატვარი ყოფილა. Ეს არის ალბათ ჩვენი სირცხვილით და ალბათ ვისი სირცხვილია არ ვიცი რომ ესეთი მხატვრები, ესეთი ძირითადი საყდენი ქართული გრაფიკისა მეოცე საუკუნისა უცნობ ავტორებად რჩებიან. Და ეს სამწუხარო. გარდა ამის აქ შევამჩნიე ორი ავტორის ნახატი და გულიცკი ამით შუყდა, იმიტომ რომ ეს არის ქალბატონი აქიაშვილი, ეკატერინე აქიაშვილი და ქეთევან პატარაევა. მათ სადიპლომო ნამუშევარი, მე ჩახედე ჩემ ცხრილს, ვინ იყვნენ ეს შედარებით უცნობ მხატვრები და აღმოჩნდა რომ ესენი არიან აკადემიის დიპლომი. Ak aj máte diplomy, sa diplomy nám všeli, ak aj vieš tam. Rokor čas, mašin pro populárnu lebo, a sme kýta, si ja som čakade, veľmi studenti, kmida, ilustrácie, razbegi sa tu. Ale či ja, že tradíciu, sa krátko technika, ši, ari šestu lebuli, jest tam eviari, da, im tradíci, še sa tu sa tari šestu lebuli. Is ilustrácie, is momente, vica šerče, unda, is nachate im tip, is im dekorátar, gadec, kodeli, rokor, იმ წლებში იყო ტრადიციულად მიღებული. მაგრამ ის კარგია, რომ თურმე აღმოჩნდა ასე საინტერესო უცნობი ახალგაზრდა ქალბატონი, რომელსაც სრულად ვერ შეძლეს მერე თავისი შემოქმედების გაგრძელება. აქ არის ჩვენი ცნობილი მხატვრები და ეხლა იცით რა, მე შეიძლება ძალიან დიდხანს გამიგრძელდეს პერსონალური საუბარი, რომ განმაგრძო თითოეულ ნახატზე. ამიტომ ამ შემოვიფარგლე, უბრალოდ მიტყვი, რომ აქ დამსწრენიც არიან და ნამუშევრებიც აქ წარმოდგენილი იმ ქართველ მხატვრებს, მათ შორის ფერწერებსაც და გრაფიკოსებსაც, ვინც კარგათაა ცნობილი თავისი ილუსტრაციებით, ზოგი სცენოგრაფიითაც, ზოგი კინომხატრობითაც და ასე ვთქვათ, მრავალ სფეროს მოიცავს მათი შემოქმედება. მათი ჩამოთვლა შორწარმოებას, მაგრამ უნდა ვთქვათ, რომ გრაფიკას მათ შემოქმედებაში დიდი ადგილი უკავია და კარგია, რომ ყაზბეგმაც დაიკავა მათ შემოქმედებაში საინტერესო ადგილი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. Da, კიდევ ალბათ უნდა ვთქვათ და ძალიან მნიშვნელოვანია რომ სწორედ ახალგაზრდებმა ახალი სახე წარმოადგინეს თავისთავად. Მათ შორის ასევე არიან ფერწერები, გრაფიკოსები, მაგრამ კარგია რომ სწორედ გრაფიკაში ჩადეს ამჟამად მათ თავი. Სულაც სხვადასხვაგვარი არის ტექნიკა, აქ არის ცხოველ ხატურები, ფერწერის ტიპის ნახატებიც, აქ არის წმინდა ხაზზე დამოკიდებული ნახატებიც, ტუშია, გუაშია, აკვარელია, ასე ვთქვათ, მრავალფეროვნებაა ტექნიკისა, ესეც ძეს გარკვეულ ეფრეს აქ წარმოდგინულ ნამუშევრებს. Და კიდევ მაშინაც აღმოჩნდა, ეხლაც ვიტყვი, ახლებურად დაინახეს კასტინგი, ანუ მოტივები, რომლებიც ხანდახან წინაპლანზე იყო, ვთქვათ, პატრიოტული, ესე ძაფრი დრამატული მომენტები, შეიცვალა კიდევ რაღაც ლირიზმის იმ ხაზით და ცოტა ეროტიული და ესეთი მომენტებითაც, რაც შეიძლება ეს ჩვენი საუკუნის ნიშანდობლივი ნიშანია და იმ ფილმების შედეგიცა და იმ ახლებური გახსნილი ხედვისა, ცხოვრებისა, რომელიც ყაზბეგში ყოფილა და ეხლა დავინახეთ. Და ეხლა დაინახეს ახალგაზრდებმა, ეს ძალიან საინტერესო. ასე რომ, რაც უფრო ღრმა ჩაუღრმავდებიან ყაზბეგს, კიდევ მეტ რამეს აღმოაჩენენ და ჩვენთვისაც ძალიან საინტერესო იქნება. მე მაშინაც ვთქვი, რომ მე, ვთქვათ,
სულ პატარა ნახატი გავაკეთე ციკოსთვის. Чем да самарцვიდან მაშინ პირველად წავიკითხეთ ეს მოთხრობა და მადლობთ რომ წამაკითხეთ ეს არაჩვეულებრივი მოთხრობა ტრაგიზმის სავსე ამაღლებული სიყვარულის შემცველი ნაწარმოები და კიდევ ალბათ ყაზმეს ხელახლა აღმოაჩინეთ ისე როგორც ხელახლა აღმოაჩინეთ მისი ბიოგრაფია გარკვეულწოდ თქვენი მშვენიერი წიგნის წყალობით რომელიც აქ არის და ალბათ ყველა ოჯახში სამაგიდო წიგნათაც უნდა იყოს თუ გვინდა დავინახოთ ჩვენი ყოფა ჩვენი ისტორია და ამ ტრაგიკული ბედის მქონე წერილის ბედი, რომელსაც ავტორობასაც ხანდახან არ უტოვებენ ხოლმე და ეს არის რაღაც ახალგაზრდებმა შეიძლება იციან, შეიძლება არ იციან, რომ არის იყო დისკუსია და ხანდახან ეხაც არის იყო თუ არა ყაზბეგი ავტორი ამ ნაწარმოებისა, მაგრამ იმდენი რამე მეტყველებს, რომ ეს მისია, მისეულია, ნაცნობია და ტრაგიკულად განცდილია, რომ არც შეიძლება სხვაგვარად ეხლა ვიფიქროთ და კიდევ ის მახსენდება ყაზბეგთან დაკავშირებით შეხვედრა ნაწრესალის მოგონებებში, რომ არის ყაზბეგი, რომელიც ფრანგული დიდი მცოდნე აღმოჩნდა და ფურორი მოახდინა უცხოელებზე. ეხლა ბავშვებო, მოახდინეთ ხოლმე ფურორი, გააკვირეთ უცხოელები თქვენი ინტელექტით, თქვენი ცოდნით, თქვენი ნიჭით და ალბათ ეს ასეც იქნება ჯერ არახან ეხლა ესეთი ახალგაზრდები არიან, რომლებიც ახერხებენ ასეთ გამოცდილ ოსტატებთან ერთად, გამოცდილ ორგანიზაციებთან ერთად ისეთი შესანიშნავი გამოფენის ორგანიზებას, რომ ეს არ არის ადვილი ამის გაკეთება. არ არის დატვირთული პრობლემები დაზვინული. Când a când a gazda, ai zis că era gahar, ai mitrum, mi-a zis că a stat stau spaldro, a ratat spaldro, a zis că a stat hatvars მაშინ ხშირად მიმართავდნენ ყაზბეგს ხოლმე, იმიტომ რომ არის მასში რაღაცა და მე ხა ვფიქრობ, როგორი იქნება ის მომავალი ყაზბეგიანა, რომელსაც თქვენ გამართოთ, სადაც დრამატული მსახიობები ჩაერობებიან და შეიძლება ფილმიც კი გახდეს, ასე ვთქვათ, ფილმის საფუძველიც კი გახდეს მისი ნაწარმოები, სულ სხვანაირად დანახული ყაზბეგი და არც ჰოლივუდში გადაიღებენ ყაზბეგს თუ არა, მაგრამ მაინც შეიძლება. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ გაუფენას დიდი შედეგი აქვს ჩემი აზრით, ერთი ის რომ კლასიკა წარმოჩინდა მხატვრები ახლებურად გამოჩნდნენ, მეორე ახალგაზრდებმა წარმოაჩინეს თავი და მესამე მოხდა ასე ვთქვათ შეერთება ახალგაზრდული ენერგიისა მრავალი მიმართულებით და დიდი მადლობა ყველა მონაწილეს და თქვენც დიდი მადლობა რომ მომეცით საშუალება მეც ჩავთვალე ახალგაზრდებს.